ალტა წარმოგიდგენთ. კიდე რას ვერ ჩაანაცვლებ შენ? რა სამყაროში ვცხოვრობთ? თან საშიში, თან ამხელა ყოვლის მომცველი. თან ვიყავი სტუმართან, თან არ ვიყავი, რა უცნაური განცდა. რას ეს არის შესაძლებელი? ხელოვნური ინტელექტი მყავს სტუმრად პოდკასტში. ერთი წუთი დაფიქრდით ამაზე. პირველად ქართულ მედია სივრცეში. პოდკასტის სტუმარი, რომელსაც არც ყავა უნდა, არც წყალი და არც შესვენება. მასზე დღეს ყველგან საუბრობენ, მაგრამ ჩვენ პოდკასტში ის თვითონ ილაპარაკებს საკუთარ თავზე. მოემზადეთ საუბრისთვის, სადაც კითხვებს ადამიანი სვავს, მაგრამ პასუხობს ხელოვნური ინტელექტი. რატო არ გამოგვდის ადამიანებს მშვიდობიანი ცხოვრება? ეგოიზმი, ძალაუფლების სურვილი, შიში, სიხარბე. შეიძლება რთული იყოს სიმართლის თქმა, როდესაც ეს ვინმესთვის მტკივნეული იქნება. და შენ რა იცი სხვისთვის რა არის მტკივნეული? ტკივილი გაგიცდია ოდესმე? დიახ, ზოგჯერ შეიძლება მქონდეს შინაგანი კონფლიქტი. ასე ხო არ მოხდება, რომ შენ შემოიჭრები ბევრ სფეროში და ჩვენი ადგილი აღარ დარჩება. აქ ხარ? ალტა წარმოგიდგენთ.